აუ რა ბედნიერებაა, ძლივს არ ჩავისუნთქეთ თბილისის ჰაერი. აი მე რა მაგარი. ჩამომიჯექი ერთი წუთი. ხა. გუშინ პრესტა ძალიან განერვიულებული ყავდი და არაფერი არ მკითხე. მომიყევი რა ხდება? ანუ რატო დავშორდი? არა დედა. ვაფშე რატო გაყევი? აუ დედა რა არის რა? არ გაგიგი არა სიყვარული ბრმაო? მე მეიცი შენ შემთხვევაში ეთყობა ყრუცა არის შვილო. ყრუ რატო? იმიტომ რომ იქანი აქანე მეიტანე წეიღე რო გესმა და იქ რა გაგაჭერა პრესტა. აი საი ჭუიდან გადამიყვანეს პოსტაი. წამშოკეს. უცან. აუ ყავას გავაკეთებ დალევ შენ ყავას? დუშვი. რა? აუ დედა მიშველე საფრის აჭრტილი დამდეს მე მგონი. აუ კაი რა. თბილისი. თბილისი განკურნავ შვილო. ხა ვითა? აუ კაი რა. იცი რა. აუ შეპრესტა ძალიან გამიხარდა რომ დაბრუნდი. იმიტომ რომ ზუსტად ვიცოდი რომ გაგინათდება და თვალებში. აუ შე რა, იცი თვალებში რომ გამინათდა? გამოთქმა შვილო ეგ. აა მე კიდე მეკონა ის ამბავი გაიგო, ძროხას რო წველიდი და წიხლი რო ამომარტყა. როგორ? ხა, ძროხას. აშენ ძროხებსაც წველიდი? აუ კი. კაერ, მომიყევი რა. დედა, იცი ძროხას ძუძუები რო აქვს? აი არ გამაგიჟე. მერე 4 ძუძუ აქვს. არ არსებობს. აუ პრესტა, ძროხა რა ღორია? აუ ძალიან საყვარელია და რა ხცენაერია ძროხა. აი დაბი რა. აუ ქათმები ძრავი რა არ ყავდათ მაგათ. კაი რა, გადავირი, ერთი წამი. ვაიმე. გამარჯობა მძახა. მოგცანდი. გამარჯობა. კაცო, თქვენ რა გჭირთ? არაფერი, მაგას ყურადღება არ მიაქციო ჩემო კარგო. მე 11 სართულზე ვარ და სიმაღლეში შეაქს უბრალო. აკროფაგია. აკროფაგია რიდი. არა, გევეცოდი ჩემო შვილო, სწავე რომ მოიყვანა, ცოლად ვარ. ხედავ ხოლო რამ ხალაზე ქონიათ ბუდე. ძალიან შორიდან ხომ მოდიხართ ახლა და რამე ხო არ გაგიკეთო? არა, შეგერაცვალე, არაფერი არ გვინდა ვაგზალზე ჩიბურაკები ვუყრით გამოსესილ გამობესკვიდი ვარ გები. გამომიბესკეთ მე და სტანგერი. იოო. ფილოსოფიის პროვინციული სასაუბრო მომეწონა. აჰა, ისტირა. ესე იგი გ. გ ხო? გ გ გა გა გა. გამობესკვიდი. ა, დანაყრებული ხართ? ბეინახე, ნათია. რა იყო, ხალო, რა ვერ გეიგი ახლა ჩვენი და ჩემი და სტანგერის ლაპარაკი რო გადმომიშალე ეგ ციგრი, ჰა? შენ შვისას მასე ველაპარაკებით ხოლმე სოფელში და ქეიგეს ბავშვი მშვენივრად. მე ძალიან მართალი ხარ თქვენთან შორის, ბავშვობიდან უცხოენების მიდრეკილება ქონდა. ძალიან მალე წავიდა. ამის მინე ერთი ბძალო, გამოდი არა მაგ შენთან საქმე. ბძალო, დაბრუნდი სახში სანამ დრო არის. აუ ვერ დაუბრუნდები, საფლაში რაღაცნაირი სუნია. აი ვინახე ერთი სტანგერი და მკალი სტანგერი ვიცხა. აა ტელევიზორი და კომპიუტერი რო ფუნავდეს, ახალეც იქნებოდა მაგნაირი სუნი. ეგ 4 წელიწადი ნორმალურად იყავი და რა ბზიკი გეტაკა, ერთ რა ბზიკ მაგიკმინა ხარ აბა. აი ზუსტად ბზიკებიც მკბენდნენ, ბუზებიც მკბენდნენ, ყოხოებიც მკბენ, დავიტანჯე რა. ხო და იყავი ახლა მე ქალაქში მიდი და ჩამე ისინი რა ქვია დონატი და ჰამბურგელი. როგორ გაიგეთ რომ წამოვედი? ფეხის ხმა რო გავიგონე, რავიდან ძროხა მეგონა. მე? მე ღორი მეგონა. მე? მე ქათამი მეგონა და თურმე თხარ ყოფილა. და დაწნარ ხალბატონო თქვენ ფატაშორი თხა ჩვენთან დიდმალივსებენ ჩვენ ოჯახში. აუ მაინც არ წამოვალ. დედა სტანგერი თბილისის ჰაერმა რაც ენერგია მამცა ჩემოქმარო და დამიჭირე ახლა და გამაკავე სანამ ვითრიე ეს ფები გდარი ნაზალადევის მონაკვეძე სტანგერი. მოდი მოდი ხალო აკეთ გამოდი. ხალი არ ვიყო ეს არ ვიყიე. წამოდი შვილო მომისმინე წამოდი ერთი დღე დაგინახო სოფლელებმა რომ მოხვედი და მე რაც გინახენი. მე იცი რა არის. ან დღეს წამოხვალ, ან ვეღარ წამოხვალ. აუ, რატო ვეღარ წამოვალ? აღარ მიმიღებ. ისი არ არის ახლა ჩავაგოზო ეს გამოხეული ქუსლი. აა, ეგ რა შვაშია დედა, ახლა არის 6 საათი და მე იქნება კიდე სოფლის ავტობუსი. რა არის, მე ტრანსპორტი. მე ერთ რაღაცას გეტყვით რა. მე სხვათა შორის მესმის ციაკოსი. აი მესმის, ნუ, ახლა მთელი ცხოვრება ბავშვი ისდება და ხელის გულზე, ნუ.
ძიცარა ჩვენ არ ვატარებდით ხელისგულზე. მე არა ისე თქვენ კი ატარებდით, მაგრამ აი ცოტა დაკოჟრილ ხელისგულზე ატარებდით. ეს უფრო აი შოლკივი ძრბილ ხელისგულს არის მიჩვეული. გლატკი უნდა, აი იგი. გლატკი მოხდება. ნაიუნო არზანო კალოშე. და სხვათა შორის იცი რა გამოგიჭდები და იცი რა არ მესმის აკა. მთელი მსოფლიო მიაქ ასვალს და ჩემო შულმა სოფლის ნაგავი ტალახი რატო უნდა სიულს არ მეს. არა, ვერაიტას პრესტა ნო. მამისმენი ახლა მძახალო. მე თბილისში გევიზარდე, მაგრამ საქმეს რო დაჭირდა სოფელსაც მივეჩვიე და გაქანებულ ბოზანდარ ძასაც. აჰა! აი! მოგიგე თუ არა ერთი თოვი. აჰა, გაიცი ასე. შიმლე სადაც გინდა ეს? მაგრამ წყობილები დასარგები. ესე ხარ ძიცხოვრა, მე თუ არია საიმუნი ქალი. აუ ერთი წამი. შესაფრის კვალობაზე ძალიან გათახსირებულო ქალო შენ. მე ვარ გათახსირებული. შენ? და თარას გევხარ თუ იცი? სტანგერი მინიშვი ახლა ამას გარცლი. გარცლი ამას შუაზე. გამინდა გათავშე ქულია და შენ. შენ თუ არ გიქნები. მე ქალი არ ვარ. შენ გენაცალოს დედა. გომარჯოს დედიკო, გომარჯოს მამიკო. შენ გენაცალოს. გომარჯოს ციეკო და მეორე დედიკო. გამარჯობა. მეძავი. ტუფლი გამხადე, ქალო! ვაი მიყმაწვილო, როგორი ხცევით, ნუ რა უბედურებაა ეს? აი, იგი ვაკია, ხო? მაშინ წინდა ამაცალე, ქალო! აი, ეხა პრესტა მიშველო. არა ხო? არა ხო? ეს ყაბიდან გამოვიდა. შემოდით გოგონებო. დინებო? ბატონო? ჰე. ვა. მე. მამა გეიცანია, იგი ჩემი ახალი ცოლია. ბედა. რა? დავადე იკარგე, შეჩემალა, შენია, შენი. რა გიჭირვეს ტანგერში? დაახრა, დაახრა, ქალო, თუ არ უნდა, ბო, შერიგება გულს ვერ უბძანებ ახლა რა. დაახრა. აკასარო. ამავიდან და მევინე. რაც მართალია ჩემო სტანგერი, ემაში ხე ხარ მართალი, მაგრამ ახლა მე ხირო უნდა დაგცე ორი ერთად, მაგას რაი მე დაგცე. აი მე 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 არც ერთი იყო ვაკელი და არც მეორე სვეცკი. ორივე 9 ნომერი გლეხები იყვნენ. ძირებნია რა. გაიქრია.